так ეს შერჭომილია ეს შერჭომილია იმედია ყოველფერი პუბულ კარგად ის მყაია ესე იგი დღევანდელი გაკვეთილი იქნება ფიზიკის გაკვეთილი ვინაიდან ფრონტზე ისეთი არაფერი არ ხდება რომ ლაივიდან ღირდეს დღევანდელი ფიზიკის გაკვეთილი იქნება იმანზე რა გვინდა მтоварეზე რა და მის ერთ ერთ მтоварსა ინტერესო ასპექტზე მოკლედ თემა 今شي არის რომ დღეს დილას გაფრინდა артеმის 1 SLS-ით რომელიც არის 10 ცელი აა გაშვება, просто უნდა წავიდეს, Trade Art-ს დაფონდეს და რაცები, მიზანი არის ის რომ 1.2 წელიწადში ღიდან, თორე ის 15 წელი ეს მიმდინარეობს ეს პროცესი. თوارეზე უნდა წავიდნენ უკვე ადამიანები random-იმედ ღით და მე რე random-იმედ კვირით და ჩანაფიქში როდესმე თქვათ, ოხლო ეს 10 წლის განმავლობაში აა დიდი ხნით, პერმანენტულად, ანუ ბაზა უნდა იყოს და ხალხი უნდა ერთმანეთს ეცულებოდეს რა. და ამ процессში chartulia bevlis khatsko kveqana ogondquela egoistobs tavistvis ari chartuli ra magalitad chineti indoeti ruseti qelats dilobs utseb ese out of blue gavardnen tvareze da ik iqulen prosta kiar chaviden mitsaki ara iqonda tsamo iqon rats uke gavaketet ra ara imena qolas unda chaslo da darchena ra aradam tvarel zaan u interesomas tia imito ro ramdenadats tsquen tsamo uiget kvebi da davakvirdit deda mitsis askolka ანუ და ძირითადად დედამიწის ზედა ქერქის და магმასი რა, ანუ ძირითადად სილიკონია რა. და არაფერი საინტერესოი გარხდება რა ზოგადად. რო აი რამე მოიპოვო რა მექნა არაფერი ისეთი რა. ხოდა, ну ეხა რაღაც ბაზისტვის და შუალედური პონტისთვის და космоში იმისთვის აი ზოგადად კარგი თემაა, რო შენ ოღონდ რამე შეスタძლებობა შექმენი და გამოჩდებიან ადამიანები რომლებიც გამოიგონები რაში გამოიყენონ ესევე ეგონათ რომ თვითფრინავი არავის არაფერში დაჭirdებოდა რა არისო რავი რაღაც ნაჭრის რაღაცავდელი მის წინო ვის რა თიმ რა თმობუნდებაო და მერე кейცით სადაც მოведით ეგრევე იყო GPS ტექნოლოგიები ვის რა თუნდაო რა სამხედროებს ჭirdება თორე მეტივის დაჭirdებოდა დღეს რავი მე გლოუ ბოლტი ફેისბუქი გუგლი და ტინდერი და ყველაფერი GPS-ით მუშაობს გაცილოვ GPS და ემენა ქვის ხარაში დაუბრონდებით ხოდა может в товарезец ро база იყოს რაღაცა გამოყენდება საქმეები რაში შეიძლება გამოვიყენოთ ეს ყო მაგალითად ციგნი არის არტემისი ndvr-ის იქაც კარგი გამოყენებაა მაგალითად დანახული რო დაბალი gravitatsiiის პიროებებში ტიპებმა მოიგონეს ოპტიკურ ბოჭკოვანი кабеლების რაღაც ახალი შექმნის მექანიზმი რომელიც მინიმალურ დანაკარგებიანია და რაღაც ანუ კაროჩე შენ база გააკეთე და გამოიჭდება რაში გამოდგეს რა და ზოგადად ეგეთი middgomas სწორია მაგრამ პარალელურად ნელნელა რატო განმავლობაში გამოჩდა ერთი კარგი მიზეზი მაინც. ხო და აი ამიზესამდე რომ მივიდეთ და რო გაიგოთ რატო ეს მნიშვნელოვანი რა, უნდა სულ სხვაგან წავიდეთ და იქიდან წამოვიდეთ რა, რომ ესე იგი დღესდღეობით როგორი ხდება დენის გამომუშავება რა, დენის გამომუშავება ხდება მაგალითად წqlისტურბინებით, მზის ბატარეებით, ქარის ტურბინებით, თბო ტურბინებით. და ატომური საძგურებით, ხო? ხო და ყველგან ციკვა турбина ფიგურირებს რეალურად, ხო, გარდა მზის ბატარეებისა რა. ხო, მაცადე გიორგი კოგაშვილი. Всё, давхуრე Tellium Mining, пока. ხო და აა იდეა არის იმაში, რომ დენის გამომუშავება ხდება პრინციპში, დენი როგორ კეთდება რა, აიღებ માვთულს, რა მე માვთულს და ამ માვთულზე გაატარებ მაგნიტს. რომ მაგნიტით მიაწვე ელექტრონებს, ანუ როცა მავთულში, მავთული ხო არის მეტალი, მეტალში ატომის ატომები დაფიქსირებულია და რამოდენიმე თავისუფალი ელექტრონი დარბის საზიაროთ აქვთ. და შენი მიზანია რომ მაგნიტით ეს ელექტრონები გაწიო. ამას ხსნი, ვინც ვისაც Вообще არაფერი არ ესმის, გამარტივება არ დამიჭოთ ამაზე დავა. ასეა, ჩა მაუთულზე რო გაატარო, რო დაჟე შეხება არ არის რა თქმა უნდა საჭირო, რომ გა გაატარო მაგნიტი მიაწები ელექტრონებს. Просто როცა როგორც კი დაამთავრებ ელექტრონები უკან გაიქცევიან რა, გაატარებ და გააწებ რა. ხო და მუღამი იმას შერო, შერო ეს მაგნიტი ბორბალზე ბევრი მაგნიტები ბორბალზე დაამაგრო და ბორბალი ატრიალო და ამ ელექტრონებს უ მიაწვე, აკეთე. და არ მისცე საშუალება უკან დაბრუნების. და აქ დაგროვდება ელექტრონები და მე რა შენ თუ აქ მავთულით შეაერთებ და რაღაცას დააყენებ აქ რაც გჭირდება, მაცივარი იქნება თუ კომპიუტერი, ეს ელექტრონები ემიტორ უგან ვერbrunდებიან, აქედან აწובה ეს მაგნიტები წავლენ და წрез დაარტყამენ დაbrunდებიან აქ. მოკლედ, ცვალებადი მაგნიტური ველი ქმნის მავთულში ცვალებადი ელექტროულ ველს, რომელიც ამოძრავებს ელექტრონებს და ეგრემუშავ სწინამდვილში მე გადაკეთებული გვაქვს ჩვენ ყოველფერი და მავთულს ვატრიალებთ, გაჯერებულ მაგნიტში, მაგრამ მაგას ნიშნობა არაა აქ რა, შინარს იგივეა. რომ თავარია მავთულში მიაწვე ელექტრონებს, გატენოთ ალმხარეს და ამ მიწolas ვაკეთებთ იმის ხარჯზე რომ მუდ და მუდმივად მიაწვე და ამ სიმუდმივოს უზრუნავთ ტრიალით. და ტurbinები ასე მუშაობს, ანუ თქვათ ჰიდროელექტროსადგური მუშაობს იმით რომ წყალი გვაკ დაგუბებული და ზევიდან წყალი ისხმება და ტurbinას ესხმება ატრიალებს და აი ამ მაგნიც ატრიალებს და აწובה, ეგრე მუშაობს, ჩაულობთ ანუ და შენ რა კომპიქა ჩართული, ეს კომპი რო ცდილობს იმ ელექტრონების ენერგია გამოიყენოს, იმ წყავს იმ ტურბინას აჩერებ. აქედან ჩვენ წინა აღდეგობას ელექტრონები უკან გარბიან, აწვებიანი იმას რა, ვეღარ მეტა შეიძლება ექიდა нара წადით იმუშავეთ. ეს არის ჰიდროელექტროსადგური რა. ხოდა ეგეთივე არის კარის ელექტროსადგური, აი ეს ტრიალებს და ქარიაწובה და ეგეთივე შინაარსი აქვს თბოელექტროსადგურს, რომელიც მაგალითად ნახშირ ნახშირზე რომ მუშაობს, იდეა იმაშია რომ ჩვენ ნახშირ ვწვავთ, როგორც ორთქმვალი, მატარებელი როა ორთქმვალი ნახშირ ვწვავთ, წყავს, ვადუღებთ, მართლა არ ხუმრო პარაფერულიც ყველანაირად არის, ნახშირ წყავს, ნახშირი იწובה, წყალი დუღდება, მეორე ორთქლდება, ეს ორთქლს ვატარებთ ტურბინას, ვატრიალებინებთ, მილში ვატარებთ ვატრიალებს ამ турბინას ცივდება წყლად ჩამოდის ისე ვადუღებთ ისე ვატარებთ ეგარი თერმული ელექტროსადგური თბოელექტროსადგური ხოდა ატომური ელექტროსადგური ზან ისე ჟღერს ხალხს ო ატომური ელექტროსადგური და ატომური ელექტროსადგურის მუღამი შინაარსი არის იმაში რომvirtual დაშლის შედეგად გამოგოიყოფა sitpo წყავს, ვადუღებთ წყალი ატრიალებს ტურბინას. ტურბინა გამოიშვებს დენს. ანუ სინამდვილეში ამ ატომური ენერგიის გარდაქმნა დენად არ ხდება. ატომური ენერგიას ვიყენებთ სითფოში, სითფოს ვქმნით დენად. უბრალოდ განსხვავება იმაშია, რომ დღეში რო ტონა ან 10 ტონა ნახშირი გჭირდება, იქ იქ ჭირდება დღეში რაღაც, გეხარჯება 200 გრამი ურანიუმი რა, ანუ ბევრად ეფექტური პროცესია.virtual dashlans, ბევრად მეც სითფოს გამოყობს. წონასთან მიმართებაში ვიdre ნახშირის დაწვა ქიმიურად. მაგრამ განსხვავება იმაშია, რომ ნახშირი შედარებით მეტი გვაქვს, ნახშირი არის დალექილი ხეები, დაპრესილი ხეები, ოდესღაც დაპრესილი ხეები, ანუ ეგეც გათავებაđi რესურსია, მაგრამ ურანი Вообще ცოტა. დედამიწის ზედაპირზე გულში ბევრია, ზედაპირზე ცოტა ურანი გვაქვს. და ანუ ზოგადად რადიაქტიული მასალა, მოკლედ ცოტაა რა. რადიაქ ხო და რო რო აიხსნა რა არის რადიაქტიული მასალა, იდეა არის იმაში რომ ყველანაირი ელემენტები შედგება პროტონებისგან და ნეიტრონებისგან, რა ატომები შედგება პროტონებისგან და ნეიტრონებისგან და ელემენტის, ელემენტოს ძირითადად ქიმიურ თვისებებს განსაკუთრებით განაპირობებს პროტონის რაოდენობა. ხო და ეს ეს მოამზადე ეს კაკვეთილი რომ ეს არის 1 ცალი პროტონი. და ეს არის წყალბადი. ერთი პროტონი ყოველთვის არის წყალბადი. ორი ცალი პროტონი არის ჰელიუმი. შო, ანუ ორი არ არის საჭირო ელექტრონები. უკვე უკვე ჰელიუმია. ორ ცალს რა იღებ? ერთნა ანუ აი ეს ეს უჭირთ ხოლმე გაიგონ რომ ატომები ყველა ერთი დაიგივე რაღაცისგან შედგება, არაფერი განსხვავება, არ არის მარტო რაოდენობა განსხვავება, თანაც მარტო პროტონების. ანუ ქიმიური ელემენტების ქიმიურ თვისებებში განსხვავება 99%-ით არის მარტო პროტონების რაოდენობა. მეტი არაფერს არ გააჩნია. მე რეიქრ 3-ი არის, ლითიუმი 4-ი არის, ბერილიუმი და ნახშირი არის 6, ჟანგბადი არის 8. რკინა არის, რაღაც ნივაжна, მოკლედ სან არის, მოიცნე მოდი მენდელევის таблиცა. რკინა, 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 რკინა 60 და რაღაცა უნდა იყოს. ან ორი ფ ფ ფ ფ ფ აგირ ოქრო არის 79 მეტი და არ კი უი მე არაა ოკინა ცოტა 26 ღმერთო პირიქით 79 26 26 არის რკინა ხოდა მოკლედ ა მუღა მე ماشي არის რომ წარმო ანუ მზის შიგნით ხდება ეს ანუ სამყარო ჩვენ ესე ვიცით მეტი არაფერი არ ვიცით ბევრი რამე Вообще არ ვიცით მაგრამ ეს რაც რაც გγονია ასე რა რაც ხედავთ ეს არის რომ რაღაცის გამო ბრჭდება სამყაროში გაშთა ბევრი პროტონები ტობის გაშთა ბევრი წყალბადები და არც ერთი ერთად არ იყო, თავი და როგორ გაჭდა, ყოველ თავსაცა დაფრინაოდა. მე რე ის წყალბადები ერთმანეთს მიიზიდავენ გრავიტაციის გამო, ყოველსაათი პატარა გრავიტაცია ერთად როგოროვდებიან, მე უფრო მიიზიდავენ გარ შემოწყალბადებს, მე მეორე წყალბადები როგოროვდება შუაში წყალბადები იპრესებიან და რაღაც მომენტში ისე ძაან იპრესებიან რომ მათ შორის ანუ ზოგადად ერთნაირი მუხტები, განიზებული პლუსი პლუს განიზიდოს, მინუს მინუს განიზიდოს. ანუ პროტონები ერთმანეთს განიზიდავენ, მაგრამ როცა გარშემო თან ყველაფერი აწובה ატომები აქ ანუ ეს ატომი ანუ რაღაც დღეს იყითხეს და ეგეც ასახსნელია რა, რომ ანუ ბურთი როარი ატომების ბევრი პროტონები როყრია ბევრი რაღაცა სფეროში ის კიდура პროტონი აქეთა ყველა პროტონს იზიდავს, ეს კიდура აქეთას იზიდავს და შუაში ვინც არის ის ყველ ზე მეტად იჭყლიტება ამ ყველა ერთმანეთს იზიდავს რა და ვინც შუაშია ის ყველაზე მეტი წნევის ქეშარი მოხვედრილი ყველა მხრიდან. და რაღაც მომენტში როცა ამათი რაოდენობა ძალიან დიდია ხდება ის რომ ეს ორი პროტონი ერთმანეთთან ისე ახლოს მივარონ ძლიერი ბირთული ძალები ეგრეთქიო ძალას იმოქმედებენ და ერსენი შეწეპდებიან, ანუ ატომი გახდება სხვა helium-ი გახდა, ორი პროტონი გაიჭდებიან ერთად და გახდებიან helium-ი. Varskovlaviში ღნით იპრესება წყalბადები იმდენად, რომ ბოლოს წკუპ და გამოდიან helium-ები და ამ წკუპის დროს გამოიყოფა უ엄რავი სითბო. ტობის э э ტობის ორი, არა, helium-ის ჯამური massa ნაკლებია, ვიდრე ორი წყalბადის massa ცალ-ცალკე დაჯამებული ტობის. ანუ მას ის ნაწილი გადაიქნება ენერგიად ფოტონებად გამოსხივებაც ცითფოთ ხოდა შუქად და მეરે ეს ხდება ვარსკვლავში იგიც რა იპრესება წყalბადები გამოდის იჩითება heliumები ბევრი და მეરે ესენი როცა ძაან ბევრი heliumი დაგროვდება და წყalბადები აღარ არის მეરે heliumები იპრესება და ბერილიუმი გამოდის თუ ნახშირი გამოდის whatever რომელიღაცა მეરે ისინი ციპრესება და ჟანგბადი გამოდის მეરે ისინი ციპრესება და მოკლედ რაც უფრო შემდეგ level-ზე ადიხარ აა უფრო ნაკლები სხვაობა არის მასაში ფინალურ მასაში, ანუ ეგრე არა, რომ თავიდან რო ორწალბჭია შეაერთებ, ჰელიუმის massa ბევრად უფრო ნაკლებ ბევრად რა 0.0000-ით იმარა ساقმარიცი. და მოკლედ რკინამდე რო ამოდიხარ, რკინა რო კეთდება агар არის გამოყოფილი ენერგია, აгар გამოიყოფა. ანუ მოგeba აგარ გაქვს energetikuli. და მთავრდება ვარშავის ცხორება ამითი. მე რა anfektdeban, chakhoreban, shavi khreli gaxtema, მე თალკეთემა, მაგეზე თალკი ვილაპარაკოთ. მოკლედ, i am process, ქართულში მე ვერ ვნახე fusion-ს, რა ქვია, ინგლისურად ქვია fusion-ი და შეწებება დავარქuat, რა ვი, birtuli შეწებება. quia amas, rotsa, o, raga tsara, ori birtvi tsepdeba da gamodis sqva elementi. Imena elementi ichteba sqva, imito rom sqva sqva raodenooba protonebia, ara. Khoda rkinis mere rats nivtierebebia, imat ukve zedmeti da zedmeti protonebi aqt da bevrad upro pron rogori midrekilebi arian dashlisken. Da rats upro shors midikhar rkinis rkiniidan მათი დაშლისაც გამოიყოფა უკვე ენერგია. ანუ შეერთება, შენგიждება ენერგია და დაშლისაც გამოიყოფა ენერგია და ამიტომ არ ურანი არის, მოკლედ. აი ეს მინდო და მე ჩვენებინა პროფი მოვამზადე. ეს ყვარი heliumი და ოხეშადროვთ ყვად ეს ყვარი ნახშირი. 6 ცალი არა. ხოდა ურანი რომასაც რომელიც გაგონილი გექნებათ. რომასაც წვავთ იმაში არის ეს. ეს არის ურანი. 1 ცალი ატომი. Короче, ребят, 96-ია თუ 98 პროტონი და ორი იმდენი нейтроნები. ხო, нейтроნები არის პროტონი, რომასაც არა აქვს მუხტი, უმუხტო ტიპია, ოღონდ ზონა აქვს. და нейтроნები გამოიყენება, нейтроნები მნიშვნელოვანია შემადგენლობა, იმიტომ რომ ა საშუალებას იძლევა რომ პროტონები უფრო ახლოს მივიდნენ ხოლმე ერთმანეთთან რა ხშირად ეგეთი როლი აქვს რა რომ ვინაიდან უმუხტომასტია და მიწეპილია რაღაც მიზიდულობები აქვს რაღაცები აქვს მაგრამ განზიდულობები არა აქვს და მოკლედ ნეიტრონები ეხმარებიან ხოლმე შეწებების პროცესებს რა და მოკლედ ურანს რომ იიღებს და უშუალოდ ურან 235-ს აი ეგეთი ბუთი არის ამპატარა ბურთების პროტონები ნეიტრონები პროტონები ნეიტრონები აზელილი. და ძალიან არასტაბილური მასტია, რამე რომ მოხდება, იშლება. იშლება ნიშნავს მისგან რჩება შეყვანი ელემენტები. ურანი, პლუმპ და დარჩება რაღაც პლუტონიუმი და ცეზიუმი და რაღა, ანუ რაღაცებათ იშლება რა. მათ შორის random-ი ნეიტრონს პროსტა გაისვრის, და დაიგარი დაcargarული გზა აბნეული ნეიტრონები გაიჭდება და え, გამოდის ხვანი ინტერებები, რომლებიც თავის მხრივ კინაზე მაინც მძიმეა და მიდრეკილია რომ როდესმე ეს დიდი დიდი არა და თუდად უჭირავს თანასაკუთარი თავი და ყანყალებს და რაცაა მიდრეკილ ეგეთი ტიპები, მიდრეკილი არიან გაისროლონ ნეიტრონი რაღაც გზაში ერთხელ და მაგ्ञა მაგასქვია რადიაქტიული ინივიტირებები რა, რომლებიც ადრე თუ გვიან ისורებენ ამ ნეიტრონს. და ხანდახან მერე ამ მოშორებისგან ან თვითონაც სკდებიან, ან სხვისი ნასრული ნეიტრონი მოხდება და მაშინს სკდებიან რა. ზოგადად ჯაჭური რეაქცია ქვია იმას, რომ ამ სუბთა გაწმენდილი 235 ურანის ატომებს ერთმანეთთან რომ მიიტან და ერთი რო და ისვრის ამ ზედმეტი ნეიტრონი რომ მოშორდება 235-დან 1 ცალი და მეორეს რომ მოხდება ჩქარა და იმას გახეთქავს და იქიდან სამი ნეიტრონი გამოფრინდება და ეს პლუტონიუმის და ისიც ჩქარა გამოფრინდებიან უკვე დიდი ისი და ეჯახებიან კიდე რაღაცას ხვას გარშემო ანუ მარტო ურანები გაკ ის ისინი კიდე არამდგრადია ყેલા არამდგრადია ურანი ისიც გასკდება ისიც გასკდება და ეგარი ძაჭური რეაქცია ერთმანეთს რო აფეთკებიან ანუ ამისთვის რომ იმისთვის რომ ეს ძაჭური რეაქცია შეანელო ან შუაში რაღაცები უნდა გაუკვეხო რომ ეს ნეიტრონები ხან შტაინდკას რაღაცეებში ხან ეს არ დაეჯახოს ერთმანეთს და ასე შემდეგ და ჩვენი მოკლედ რეაქტორები მუშაობს ამ პრინციპზე რომ გვაკ ურანის ეს რაღაც ჭხირები ისიც ესეთი არა ნაწილი გამამდიდრებული ნაწილი ისეთი ეგ სუმ მაგაზე სუმ მუშაობენ როგორი უნდა იყოს ვირტუალური რეაქტორი მეგარშე მوارის რაღაცა ბერილიუმის ჭხირები იმის ჭხირები ამიშრო შეანელონ ეს პროცესი, რომ ბჟი არიფეთქოს, რომ ჯაჭვური რეაქცია არ წავიდეს, მაგრამ არც ანუ ეს აფეთქებები ზოგი ნეიტრონი გამოვიყენოთ, რომ სხვა დაიშალოს, ზოგი არ გამოვიყენოთ, სპეციალურად გავაფრქვიოთ რა, რომ ეს ყველაფერი ხდება იმის ის რომ ამან გააცხელოს წყალი. ანუ დიდ ქვაებს ვაადუღებთ, მეტი არაფერი არ ხდება ვირტუალური რეაქტორებში. და ეს ამურანს დავეძებთ, როგორმე მოიპოვეთ ურანი ძალიან ძიმია, ძირითადად იძირება პლანეტის ცენტრისკენ. ამიტომ რაც გვაქვს, რაც მოგვეპოვება არის შემთხვევით ამოფრქეული, გარაც მაგმას ამოყვა ეს ურანი, ოდესღაც ამ იმ დროს ამ დროს უნდა ცოტა, ძალიან ცოტა არა, მოკლედ, ძალიან ცოტა სპაულოვთ, მე ეს ერთად კლემფავთ რო რაღაცაში საქმეში გამოიყენოთ და მალე გვითავდება და რაღაცები და პახოდუ ნარჩენი ამ ყოლაფრის ამ პროცესის არის ეს პლუტონიუმი და ცეზიუმი და რაღაცები, რომლებიც თვითონაც რადიაქ ანუ და ამიტომაც უເພხზე კიდია ჩვენ გვვაწუხებს ის გასროლილი ნეიტრონები ჩვენსშიგნით უჯრედებში აზიანებს დნმს ხანდახან მოხტება ატომს და მოიშორებს იმ ატომს რა და გვიზიანდება დნმი და ხან უჯრედი გვიკდება ხან კიბო ემარტება რა ანუ უმეტესობა უჯრედი კუტება და ხან ახან კიბო გვემარტება ეგეთი როცა დნმი დაუზიანდა და ამიტომ ჩვენ არ გვევასება თორე დედამიწას ფერზე კიდე და მოკლედ მე ეს პლუტონი მიგდის რაღაც უნდა მოიშორო, თორემ ისე იაფად უნდა მოიშორო, რომ ეს ყველაფერი პროცესი პროცესად იგიღირდეს, რომ დენი გასამუშავება ღირდა მოკლედ პრობლემა. მოკლედ, თელი ამბავია რა. ხო და ამ პონზე რაღაც მომენტში 1947 წელს ვიღაცამ બોლოს იქ devkitა, რომ კი მარა ხuari რკინა მდ ელემენტები ხო დენ ენერგიას გამოყოფენ, როცა ერთდიანდებიან და მოდი ეგრე გავაკეთოთ. მოდი არ დავშალოთ რაღაცა რთული ტიპები, რომლებიც ძნელი საშოვია, რომელიც ჩაძირულია, მიწაში და რაცა და მოდი ავიღოთ რაც გვაქვს, აი ნახშირი, ჟანგვატი რაღაცა, რაც მეორია, რაც ჩატია და რაც ზევით არის რა, ჩატია, იმიტომ რომ ცოტა ცოტა პროტონებია ჟინინა, ცოტანაირი. და მოდი ეგენი შევაწებოთ როგორც مزეში ხდება და ენერგია თვითપો გამოიყოფა და იმით გავათფოთ წყალი მაგის ზედავატი. ხოდა ვა, ძარმაგარი, ძარმაგარი, ყველამ რაგაცების ჩალენჯი დაიწყო და ესეთი ხუმრობა არის რომ უახლოესი შეწებების რეაქტორი 30 წელიწადში მზად იქნება და ესე გავიდა უკვე 80 წელია. 80 წელია, აი, ერთ 20-30 წელი დარჩა და იქნება რა და აღონ არ მოხდა. ხოდა მუყამი არის იმაში რომ რთული სამართავი პროცესია, ანუ ტემპერატურა რაც უნდა მიიღო სადღაც ცენტრში ამ შენი დანადგარის იმისთვის რომ ორი ვირთვი, თქვათ, უხეშად რომ თქვათ, წყალბადი წყალბაც ისეთი სიჩქარი გააქანო, რომ განზიდვისგან ვერ გაიზიდონ და შეწებდნენ ტემპერატურა ნიშნავს სიჩქარეს. ისეთი სიჩქარე, რომ მიიღო როშე წებდენ ძალიან ბევრი ენერგია გიჭირდება და ძალიან რთული სამართავია. ანუ იმათ იმ ხელასი ჩქარეაქთ, რომ ვერანაირი რკინის კედელი ვერ გააჩერებს, გახურეთენ და გაიფრენენ რა. და ამიტომ ძირითადად ეხარაზეც მუშაობენ, არის მაგნიტურველიანი რაღაც დიდი ბურთები, რომელშიც ანუ რა ხან დადებითი იმუხტია, შეიძლება მართო რა, გარშემო არის მაგნიტური, მაგნ დიდი მაგნიტები, ელექტრომაგნიტები, ამას მართავენ ხან ატრიალებენ ხა რაღაცას უშვებიან, რომ კენილს არ შეეხოს ეს ტიპი და არ გახوریتოს. Ну, ცოტა რა დაуშოთ 1000 ატომი რა და რაღაცა ისე ატრიალებენ, ატრიალებენ და მე რაღაცნაირად უნდა დაპრესონ იქამდე რომ შეასკდეს ეს და შე წარმოიქმნას აა ხალი ნიუტერები იო ელემენტები, რომელიც ხო რა ძირთა, ანუ ძირთა ყველაზე დიდი მოგება არის რომ წალბადები შეაერთო. იმიტომ რომ რაც უფრო ახლოს მიდიხარ კინასთან, უფრო ნაკლები მოგება გრჩება და arada სირთულე იზდება. იმიტომ რომ ხუთი პროტონი, ხუთ პროტონს უნდა დააჯახო რა. ხო და ერთი პროტონი, ერთი პროტონს ადვილია. ხო და და მე აი მე პრობლემა ხა ანუ რამდენიმე წლის წინ დასრულდა ის პროცესი ოკეი შეწებება მივიღეთ და ვერაფრით ვერ ვაკეთებთ იმას რომ აი აქედან გამოყფილი სითბო მოuxსნათ ეფექტურად ავადუღოთ წყალი და ვატრიალოთ турбина გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის რომ დენი რომელსაც გამოიმუშავებთ იმ დენი დენი გამოიმუშავოთ რომ ეს მაგნიტები დავმუხტოთ ისევ და შემდეგი შეჯახება გამოვიציოთ ანუ თავისთავი აცხოვროს ан процесма, ჯერეგ ვერ მივიღეთ და თუ მაგი მივიღეთ და მერე სულ ცოტა მოგებამა ინს ნახეთ და ცოტა დენი რო გაუშვათ. კსელში всё, ანუ წყალბადებს იღებთ და წყალ დეფექტი გაქვს წყალბადი. ანუ ანუ helium-ი, ანუ ანუ სულ ერთია, короче. ხო, helium-ი წყალბადებს იღებს, helium-ი გაქვს დეფექტი. ანუ გამოყოფ helium-ს რა, არაფერს არ ვაშავებთ, არაფერს არ ვაბინძურებთ. მასალა გვაქვს უਲੇვი, ანუ ურანი კი არ არის, წყალბადი გჭიldება რა. და მიდი და აჯახე და აკეთე და როგორც კი ეფექტური შეწებების რეაქტორის დამზადებას შეძლებს რომელიმე ქვეყანა სრულად მოეხსნება ყველანაირი დამოკიდებულება ანუ მეરે უნდა დაამზადო გამრავლო ეს რა თქმა უნდა დიდი აშენო და გამრავლო მაგრამ პრინციპულად აბსოლუტური ენერგოდამოუკიდებლობას მიაღწევს ყველა ქვეყანა თავისთვის აღარ იქნება საჭიროება იმისი რო შენ ჰიდრო გქონდეს, შენ ატომური გქონდეს, შენ ნახშირზე, შენ ავტობიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი და მე რო შე მე თავისივე დენით თავისივე თავს ამუშავებ და რაც რჩება იმას უშვებ გზელში. და ისო, გაქვს ყველას იქნება თავის დენი რა. და ამიტომ რაღაც მონჭი აი, რა ვი, ომები შეიძლება დამთავრდეს მაგის გამო და ყველა ყველა ანუ რუსეთით დაემხოს და კარში მაგარი მიღწევა იქნება ეს პლანეტისტვის, ესეთი ენერგო დამოუკიდებლობა რა. ხო და ფიუჟენ რეაქტორები, რომელიც აი, აი, აი კიდე 20-ჯერ, აი 1-20 წელიწადს გვინდა და უკვე იქნება რა. ხო და აun პროცესში მოკლედ მალევე გამოჩნდა რომ ძალიან გამოსადეგი ნივთიერება არის არა წყალბადი არამედ დეიტერიუმი რომელიც არის წყალბადს პლუს ნეიტრონი რა როგორც მანამდე თქვი ნეიტრონიანი ტიპების შეწებება უფრო ადვილია მომენტში რა უფრო ადვილია ერთმანეთთან ახლოს მიიტან და ამავე პროცესში გამოჩნდა ადრევე გამოჩნდა რომ ასევე გამოსადეგი არის ჰელიუმის ხო איזოტოპები ხოა элементи, როცა, ანუ ელემენტი ხო ყვია, პროტონს და იზოტოპი ყვია, ელემენტი ასევე ყვია, როცა პროტონი და რაღაც ნეიტრონის რაოდენობა რომელიც ბუნებაში ყველაზე მეტად ხდება, ის არის ნორმა, ტიპა 5 ცალი პროტონი, 3 ცალი ნეიტრონი, არის ნორმა რაღაც ატომი რა. და როცა არანორმალური რაოდენობა ნეიტრონები აქვს, იმას ყვია იზოტოპი რა. და მოკლედ ნორმა წყალბადის თუ არის ნოლი нейтроნი და რო მძიმე წყალი ერთ ერთიანი არის დეიტერიუმი რა ორიიანი ორ нейтроნი არის ტრიტიუმი. ხო და ეგეთივე helium-ის ნორმა არის უნეიტრონობა, მაგრამ არსებობს helium 3 איזოტოპი. helium 3 איזოტოპის მუხამი არის იმაში, რომ ერთი нейтроნი აქვს რა და ძირითადად ექსპერიმენტებს რო ატარებენ ერთმანეთზე შეჯახებაზე ზუსტად არ ვიცი ფიზიკა რატომ არის ეგრე, მაგრამ ყველაზე ეფექტური მოგეთ ყველაზე ადვილი საწარმო وي بلي ესე გამოვიდა რომ ყველაზე ადვილი საფიუჟენიზაციო არის დეიტერიუმი ჰელიუმსთან ანუ ერთი პროტონი და ერთი ნეიტრონი ორ პროტონ და ერთ ნეიტრონთან რო დააჯახო მასე გამოდის ყველაზე ად ყველაზე იაფიჯდება და ყველაზე კარგი energetikuli gacema აქ მაგ სისტემას და მერე დაიწყეს პიქტურა helium 3-ის ადვიშოვა. helium 3-ი დედამიწაზე თითქმის არ მოიპოვება. ბუნებრივად ძალიან ცოტა, ძალიან რთულია ის ვიათი არა ატრალივალი, ყველაფერი პრობლემებია helium 3-თან დაკავშირებით. და მე რე აღმოაჩინეს, რომ კოსმოსში მზე რომ მზის ქარს, რასაც ჩვენ ვეძახით, სინამდვილეში არის მზე, მზერო, შუქსანათებს გარდა მაგისა, იმხელა აფეთქებაა და იმხელა ცეცხლეა იქიდან ყრის ნივთიერებებს, რომელიც მასში არის. უბრალოდ ყრის, აფეთქებაა, რომელიც უხცელდება რა. ხოდა და ნამდვილი ატომები მოფრინავს და მაგასვე ძახით ქარს ე ატომები ეჯახება ყველაფერს და ყველაფერს აფუჭებს. ხოდა მზის ქარის ერთ-ერთი დიდი პროცენტი არის helium-ის სამიანი איזოტოპი. helium-3-ს მოკლედ აფრქვევს მზე. უბრალოდ ჩვენ ატმოსფეროში რო შემოდის, ხან თვითონ ნეიტრონს კარგავს, ხან სხვა მიზებზე მიკლეთ helium-3-ი მიწამდე ვერ აღწევს. და ამიტომ ჩვენ ჩვენ არ გვაქვს helium 3. რაღაცეებში რაღაც რაღაცნაირად მოიპოვება, მაგრამ ძალიან ცოტა. და შობა არა, ანუ მოკლედ fusion-ისთვის მაგარი პრობლემატური გახდება helium 3-ის მოპოვება თუ ეს ჩვენ ავამუშავებთ და აი ყოველდღე უნდა fusion რეაქტორები ამუშავო და deuterium-ი არა უშავს საშოვნად და ის ძალიან გაჭირდება რა. ხო და მომენტალურად deuterium-ი გაჭიდო. ხო და ვიღაცას მოუვიდა თავში აზრად რომ მაგizde დავატირე თვარეზე ატმოსფერო არ არის. და ეს მზისქარი მოტანილი მზისქარი იქ ხო გაჩერდება? და რაღაც ყლობები ჩაატარეს და მოკლედ თვარიზ ზედაპირზე ილეკება ეს helium 3, რომელიც მეરે კარგავს ამ თავის თვითსებებს კარგავს იმ ნეიტრონს და რაღაცები, რაღაცეი ნელა, მაგრამ რამდენიმე დღე ილეკება მოკლედ მოკლედ თვარიზ ზედაპირი კარგი საბადოა იმისთვის რომ ზედაპირი მოწმინდო და იქიდან გამოფილტრო helium 3, რომელიც დედამიწაზე არის როგორც ნავთობზე უფრო ძვირი აა როშში ნამდვილად უფრო საჭირო რესურსი გახდება თუ ჩვენ ფიუჟენ რეაქტორებს ავამუშავებთ. ანუ შენ თუ გინდა energetikuli დამოუკიდებლობა, არც ერაყი გაგდასაწროვი და არც ავღანეთში დემოკრატია ჩასატანი, საკმარისია რომ თoareდან helium-ს ამიწამოიღო. თუ ფიუჟენ რეაქტორები ავამუშავებთ. ხოდა უცებ ბოლო 15 წელი ყველას ძალიან უნდა მтоварეზე წොරება და ტუალეტი. ხოდა ამ ფონზე არის რომ ეხლა ყოლა ერთმანეთს ეჯიბრებიან ჩუმჩუმად ვითომ ვითომ რაღაც მეცნიერობა არა აღარა વિના აღარ laparakos მეცნიერობაში მეცნიერობა ანუ ამ ფონზე ეჯიბრებიან ერთმანეთს რომ ყოველს უნდა თوارეზე გავარტნა და არსეოს რაღაცა ჩარчо კანონმდებლობები როგორ გავინაწილოთ თوارეზე მიცა და აი ძალიან ძალიან მეორი რთული თემაა მაგაზე რა აი თქვათ უნდა ცხო რო ცხოვრობენ ტიპები იქ რა რადიუსი ეკუთვნით ის მიცა აან თუ აფრინდნენ დაკარგეს ის მიცა თუ ისევ 마თია და იქ ჩასვა არ შეიძლება. უკვე რობოტი რო ვიღაცამ დასვა ის ისი მიცა თუ არა. ბევრი საკითხია რა და თوارის მინუსი არის იმაში რომ თوارეზე არ არის წყალი და ჰაერი და ეს აქეთ უნდა წაიღო. და ერთ-ერთი ერთ-ერთი ყველაზე ნაღდი რაც აღმოჩენ თარი რომ თوارეზე არის განსაკუთრებული პოლუსები სკენარი კრატერები რომელსაც მზე არ ასოდეს ანათებს ძირზე არ ასოდეს ანათებს და იქ აღმოშნდა რომ დალექილია წყალი გაყინულია რა წყალი და შენ თუ იქ გაიჭითე და თან რაღაცნაირად ისე გაიჭითე რომ ზის მერე იქით მინდორი გახსადაც ეს ილეკება ჰელიუმ 3 და შენაკბაზაგა, કે თერო წყალიც გქონდეს, წყალი როგორ გაგა, ჰაირიც გაგდაშლი იმას და წყალბადი გაგსაწოვი გაგ და შანგბადი. ხო და და თან ხელും სამით მოიპო, ეგ ადგილები იქნება, ვაფშე სუპერ ქვეყანა რა, აი მანდ უნდა იცხოვრო რა და დანარჩენი ეკვატორზე რო ცხოვრობ და წყალი არა გაგ დაan кайმარა. საიდან უნდა წაიღო ეს წყალი რა? dann wirkt sqlalchemy პრობლემაა რომ იქნება მარტო რობოტი მაუნდა იმუშავონ იქნება მაგრამ მაქამდე სანამ მივალთ რამდენიმე წელი შევა 10 წლეული მოგვიწევს ადამიანებმა იქ იცხოვრონ და ბიზნესები ააწყონ და ძალიან დიდი ფული იქნება ამ helium 3-ის წამოღებაში. სავარაუდოდ შეიძლება სხვა გზა გაირკვეს. ამასობაში აგერ გუშინ უყურე რაღაც სასტავი არის რომელმაც დაამუღამა როგორ მოხსნას დენი fusion რეაქტორიდან აა მ წელითა დუღების garaში рад свобще диди михцевари ра, инторо заан диди дана каргие, цқлис адуغهба да заан гиртулებს ამ პროცესს. და ამათმა რაღაც მუღამს მიაღწიეს, რომ ამ გაქანებულ ატომების მე რე გაგგრძლებული მოძრაობიდან რაღაციდან მაგნიტებით ისევ დენსი მუშავებინ და მოკლედ вообще აღარ ჭირდებათ ეს შენი ისა რა. цқлис адуغهба და ეგ მაგრად გამარტივეს პროცეს თუ ეს გამოვიდა რა და აი მანდ ვარ თხლა რომ ერთის ფხრივ ყველა მუშაოს იმაზე რომ ფიუჟენ რეაქტორები როგორ მეღახდეს დაデбити მომგებიანი თავი ანუ თავის თავი შეიძლება ხოს ჯერ მაგრამ თავის თავს რო შეიძლება ხოს მე რა ყოლავთებით რომ ძალიან ცოტა ძროა იმის დახვეწას რომ ცოტა გადაცდე 1% მაინც დაკშეს ენერგიის და უკვე უბრალოდ პროსტო მე რე სკეილინგია რა ხო და მე გამომჯობესდება და 10-იც დაკშე 20-იც და მე ხო როდესმე სადმე მივალთ და მეორე არის რომ ვინც პირველი დაითრევს იმ ადგილებს სადაც ბევრი helium 3-ია, ვინც დაამუღავებს ამის დამოღებას ჩამოტანას მოპოვებას, იქ майნინგი მარტივი ხو არ არის რა. ყველა ფერს ამას ვინც დაამუღავებს, ის იქნება მომავალი სუპერძერჟავა. ძურო საქართველო იყოს მაინც. და აგრეისის მონსტრები ვართ ეხა, რომელიც აი აგერ დრეიდან, დრედილიდან დაიწყო ამერიკამ უკვე სერიოზულად. ანუ ჩელ კაბინა რომელშიც ადამიანები შეიძლება იცხრონ, цаრიელი გაუშონ თوارისკენ ის თوارის გარშემო დაარტყამს stres, რა გაცები, რააცები, ყველაფერი გაიდასტება დაbrundeba უკან რა. და ჩინელები ამ ამბავში მშნად ჩામორჩებიან ჯერჯერობით. ნუ რუსები რომ მშნად და მშნად ჩામორჩებიან, მაგაზე ლაპარაკი აღარ არის. სულ ეს იყო. და აქ კიდე კითხვები ვნახო? და აქ კითხვები რა. ადრე ბავშვობაში იაპონემ ათქოს რაღაცას მოგარი თოლი კოსმოსური ლიფტი უნდა ავაგო 30 წელში. და კოსმოსური ლიფტებს ზე სულ აპარაქ რეალური არაფერი არ არის? არაფერი არ არის? რაც თუ ღდება სასმელით. ხო, გამოხდილი წყალია, გამოხდილი. რა თქმა უნდა, მარილებ გამოკლებული, ყველა ფერი, ყველა ფერი ეგეთი რაღაცები აფუჭებს წყალგაყვანილობას. რაც თუ ღდება, ის წყალი არის გამოხდილი წყალი, ჩაულებრივი, H2O. აა, იაპონელებმა რა თქወስ რომ ზოგადად კოსმოსური ლიფტს ყოლა გეგმავს, ლიფტი ძალიან მომგებიანი პროცესი იქნება, მაგრამ თუ ელექტროზალიტ გამოიყვანდი რაღაცას კოსმოში, იმის მაგათ რო რაღაცა წვა. რა თან ხარჯვაđi რესურცია ჯერჯერობით არ უჩანს პირი რომ ვინმე შეძლოს ლიფტის გაკეთება რა ყველა ამაზე ოცნებობს მე მგონია რომ helium 3-ის პრობლემა მანამდე მანამდე გაჭდება მანამდე მოგვარდება მანამდე დაიხვეწება ვიდრე ვინმე lift-ს გააკეთებს ანუ 30 წელში რო ეგენი lift-ს ამბობენ 100 წელი ვერ გააკეთებენ და 30 წელში ალბათ helium 3-ის მოპოვება უკვე აუცილებელი ვისაც ეგ არ ექნება ის ღარიბი იქნება და ვისაც ექნება ის დიდარი იქნება მეტად რომ საქართველოსაც ექნება fusion reactor-ები გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ ვერაფრით ჰიდროელექტროსადგურების იდეა ვერ გავიტანეთ ხო და fusion reactor-ების საწავო ვიღონა ვიღაციგან ვიყიდოთ იმ სულ რომ ჩამოგვიტანოს თვარიდან. იმიტომ რომ ჩვენ ჩვენ ის არ გვაქვს. YouTube-ზე გაშოული ლაივი არ მაქვს, მე რო კაჩო ხომ მე და ვტვირთავ. სიყრული ატრიალებს, აბა რა? სიყრული დედამიწას ატრიალებს, აბა რა შუება? ა ამ ეტაპზე ყველაზე ეფად კოსმოში გადის SpaceX-ი. თანაც ამ ეტაპზე 10 ჯერ ეფად გადის. აი ახლა დღეს მე ჯერაც რო უნდოდეს, просто ზედ მე ზედ მეტი მარჟას ადებს, როგორც უნდა იმდენს ადებს. და ა იმიტომ რომ ამერიკა დღეს რო ეცლესით გაფრინდა ის უძველესია, просто უძველესი პროექტია და ჩაძირული პროექტია, ეგრევე მაგაზე არ მალაპარაკოთ, დებილი პროექტია მაგარი დასრულებელია ეგ ამბავი მაგის საქმე წასული. ხო და SpaceX იხლა გადის 10 ჯერ უფრო იაპათ კოსმოში და starship-ი თუ და რო ამუშავდება starship-ა ახლა იქითა თვეშ უნდა იყოს starship-ის ტესტი რომელიც მუშაობს ბუნებრივ гаზზე რომელიც არის სრულიად განმეორებითად გაშובადი რაკეტა რომელიც ძადდება უჟანგავი ფოლადისგან, ნაცვლად ალუმინისა და короче именно тхენი, именно жорига აკეთ არა, ნაცვლად იმ რაკეტებისა რაც ახამდე იყო, იდეაში 1000 ჯერ უფრო iaფადukawa космо, ანუ სერიოზულად ხუმრობის гараже ადამიანის საკუთარი ხაი შენი ხელფასით ერთი წელი და აგროვე ფულს და კოსმოსში წახვალ ერთი რავი ერთი კვირით რა აი ესე დონემ დონეს მიაღწევს ფასი ეხა უკვე რაც დათვლილია რა გამოჩდება მერე კონკურენცია თუ გაშთა მერე რა იქნება არ ვიცით რა ძალიან სწორ მხარეს დაიყვანა 일ონა მეექთემა მე 일ონას ვერ ვიტან 일ონა არის ვირიშული მაიმუნი პო გეოპოლიტიკაზე პირს არაღებდეს ჯობია მაგრამ როგორც ინჟინერი და მეოცნები ძალიან მაგარ ადამიანია თვლი რა თქმა უნდა синтези ау oh, yes синтези халхо შეצבება კი არა синтеზი birtuli синтези fuck дебили вар мадлоба синтези цავედი